საქართველოს იუსტიციის სამინისტრომ საკანონმდებლოდ ცვლილებათა ორი პაკეტის პრეზენტაცია გამართა. პირველი პაკეტი საქართველოს მართლმსაჯულების სისტემის ინსტიტუციონალური რეფორმის პირველ ეტაპს ეხება. ინიციატივის მიხედვით ცვლილება უნდა შევიდეს სამ კანონში, რის მიხედვითაც იცვლება საქართველოს იუსტიციის საბჭოს დაკომპლექტების წესი. ასევე უფლებამოსილება ეზღუდება უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეს. ამას გარდა გაუქმდება პრეზიდენტის უფლება იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ორი წევრის დანიშნვის შესახებ. რაც შეეხება ცვლილებების მეორე პაკეტს, ის სისხლის სამართლის კოდექსში. შესატან ცვლილებებს ეხება მისი მიხედვით უნდა გაუქმდეს საჯილთა უპირობო შეკრების წესი და საჯილთა შთანთქმის პრინციპი დაინერგოს. დღევანდელ პრეზენტაციაზე საუბარი შეეხო სასამართლო პროცესზე ერთი კამერის დაშვების შესაძლებლობასაც. Კანონ პროექტების პირველი წყება, ეს არის მხოლოდ პირველი წყება, რომელიც გვინდა, რომ მთავრობის ინიციატივით შევიდეს პარლამენტში იმისათვის, რომ პირველ რიგში შეიცვალოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დაკომპლექტების წესი, შეიცვალოს მოსამართლეთა ფორმირების ორგანო, რომელსაც ჰქვია იუსტიციის უმაღლესი სკოლა. ჩვენ სერიოზულ ცვლილებებს ვთავაზობთ აგრეთვე დისციპლინურ დევნასთან დაკავშირებით, რადგან დღეს თუ ჩვენი სასამართლოები სავსეა იმ მოსამართლებით, რომლებსაც დაუსჯელობის სინდრომი ახასიათებთ, ეს იმის ბრალია, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო ბატონი კუბლაშვილის მეთაურობით, იმიტომ რომ კანონია ცუდი, ვერ ახერხებს მოსამართლეების რეალურად სანქცირებას, როდესაც ისინი უკანონო ან არასწორ გადაწყვეტილებებს იღებენ. ჩვენ შევიტანეთ რამდენიმე ცვლილება არასამთავრობო ორგანიზაციებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობით 2011 წლის ბოლოს, 2012 წელს პარლამენტმა შემდეგ დაამტკიცა ეს ცვლილებები და ეხლა ფაქტიურად 1-2 ეს ცვლილება უკან არის დაბრუნებული. ანუ მაშინ ამოვიღეთ ისეთი ნორმები, რომლებიც გარკვეულწილად ზღუდავდა სასამართლო ხელისუფლებას და სასამართლოს დამოუკიდებლობას, ეხლა ეს ნორმები ფაქტიურად შეპარული სახით უკან არის დაბრუნებული ამ პროექტში. ჩვენ გვქონდა რეკომენდაციები და რომლებზეც ჩვენ თვეების განმავლობაში და წლების განმავლობაში ვსაუბრობთ, რომ ეს იყო განსახორციელებელი ცვლილებები. რამდენადაც გავეცანი, თითქმის სრულადვე თანხმები და წარმოდგენილ წინადადებებს და ვფიქრობ, რომ შეიტანს ძალიან პოზიტიურ წვლილს სასამართლო დამოუკიდებლობის ხელშეკრულების ხელშეწყობაში. შესაძლებელი არის გარკვეული დრომანი შენიშვნები გქონდეს, მაგრამ ამას უკვე მოგვიანებით მივაწვდით სამუშაო რეჟიმში, როგორც იუსტიციის სამინისტროს, ასევე პარლამენტს.